აღსანიშნავია, რომ ბეშუმი საკურორტო ზონა და როგორც ის ასეთი იქ ადგილობრივი მოსახლეობა არ არსებობს, როგორც ამაშინებდა საქმეთა სამინისტრო აცხადებს. ჩვენს მიერ გადაღებული კადრებიდან კი კარგად ჩანს, რომ დღესასწაულზე ასულ აჭარლებს ნაციონალების მხარდამჭერები ჭარბობდნენ, რომლებიც 200-ზე მეტი სამარშრუტო ტაქსით ადგილამდე სრულიად უსასყიდლო დაიყვანეს. ქართული ოცნების წევრების ინფორმაციით, ნაციონალებმა მხარდამჭერები ზემო აჭარაში კახეთიდან და სამეგრელოდან ჩაიყვანეს. არანერი ამოყვანა არ მომختارა აქ, იმიტომ რომ ეს არის სახალხო დღესასწაული, ყოველ წელიწადზე სტარდება, უკვე მრავალი წელია კეპის და მაისურის დარეგება კანონის პარლამენტში ჯდება, მაგრამ გზავრობა ჩვენ არ გვიწარმოებია არავის. ეს ამოიყვანა ნამგეობა, პირადად ნაციონალური მოძრაობის აქტივისტებმა. ასენან მოძრაობის. და მასალები შვილი იყო პირადად მე რომ ელაბარი იქნება მათქოს რომ ჩვენც მოგიყვანეს გამგეობა. ეს მაისურები ვინ დაგერიგეთ? სა მაღაზიაში ვიყავ. რამდენ ღარეთ რომ მაღაზიაში? მაღაზიაში. რომ მაღაზიაში? მაღაზიაში რა ვიცი ახლა სახელი არ ვიცი გვარი მაგას.